სამცხე ჯავახეთის რეგიონში აპრილის ბოლოდან დაფიქსირდა სამი შემთხვევა ადამიანის კრიმ-კონგოს გერმანორეგიონული ცხელების. ჩვენ მივიღეთ შეტყობინება საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრებიდან და დავიწყეთ ღონისძიება იმ დასახლებულ პუნქტებში, სადაც დაფიქსირდა აპრილის შემთხვევა. ეს არის ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელი მუსხი, ასპინძის მუნიციპალიტეტის სოფელი ტოლოში და ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელი ნაქურდევი. ჩვენი სამმართველო ახორციელებს სრულფეხა პირუტყვის ინსექტოაკარიციდით დამუშავებას და მიუწოდებს მოსახლეობას, რომ ითანამშრომლონ რომ ჩვენი ვეტერინარებთან უარი არ განაცხადონ აღნიშნულ ღონისძიებაზე. ასევე აუცილებელია, რომ ფერმერი იზრუნოს თავის ცხოველზე და აუცილებლად თვითონაც დაამუშავოს თავის მსხვილფეხა პირუტყვის